Arčevnebistvis emzadeba sakartvelots, ahali partiebit, ahali gegmebit, magram zveli sakhebit. Arčevnebis moakhloebastan ertad politikur velze ahali motamasheebi chndebian. Damoukidebel mokmedebas Nika Melia itsqebs, imaves gegmavs Nika Gvaramiats, romelis politikashi didi ambitsiit brundeba. Ყველას ვინც წარსულში რაიმე ფორმით ნაციონალებს უკავშირდება, მიხელ სააკაშვილი რჩევას აძლევს. Მეგობრებს და ყოფილ კოლეგებს ყოფილი პრეზიდენტი ახსენებს, რომ მის გარეშე მარცხისთვის განწირულები არიან და მათ ნაციონალების კლონებად მოიხსენებს. Იზი ბურნაძე შეეცადა გაერკვია, ვინ იგულისხმა სააკაშვილმა კლონში და ვინ მიიღო ყოფილი პრეზიდენტის ნათქვამი საკუთარ თავზე. Mihail Saakashvilma palatidan murigi tserili moitsera, amjerat kritika narevi rchevis. Patimari patsienti misgan gamijnulebs da akhal politikur tskhovrebis gzaze damdgar partiebs natsionaluri mozdraobis klonebs utsodebs da momavalshi tsarsulis gamotsdilebidan gamomdinare krakhsats utsinasarmetqvelebs. Arabis critica suapirev, mitumetes rom chems megobrebzia saubari, da mat motivația și eci ar șemax. Ertaleci și amizlia mat miuser ceva, tu ga itualistineben. Poloram de nimi arcenob, zeicom ci deloba, șekmeliho naționalului mozraubis colonebida, holotui sarumate bardas rulda. Saciruva ga analizon tu ratom bohtase. Visculis hub Saakashvili klonebshi, misi partiis tamshdomarem daskunebis gamotana sazogadoebas miando, tumca vinda raigulis hma qopilma prezidentma natsionaluri mozdraobis oreulebshi es sxvebma ganvartes. Es adamianem tsamovida natsionaluri mozdraobis tsiaqeseule. Mikhail Saakashvilma igulis hma is rom itu es akhali partiebi tu partia ar aqs mishneloba imushaoba. Naționalul mozdraobis, mă zic, mașina este climat, aromatebeli proces. Naționalul mozdraobis, ția ghidând de partii, dând amasuleb, Saakashvilis, gzamnili, sakutar tavzi armii uriat, metit, șcerat, druis, gasul, șemdeg, mati, hopili, lideri, dainahavs, rom, sori, gadat, rotile, bamires. Tumca icam de Nika Melia, gundi, sarce, un maraton și ceai, toba de hopileps, concurenția scauțăvs. Ne șorsoari, mazris gado, ce îngulis mod, dacă o nepși, ce chide gauci, e tangali și trei obași, hop, care sunt mesaje prezidenți, sunt unul scovar, unul od goingreva și ghitam, da, ik nebat, cu un salke gak, e tot, da, ce un raze da se vide kit, raze da se vide kit, ra principe, bze, restoara, hvan mai, ama și absolut, dar sunt nebolivaro, da, ina haus, da, da, igere, psi, masros, ori poziția, imperioce, ce un goingreva. Ertdros gamijnuli da ise vukan dabrunebuli strategia aghmashenebeli Saakashvilis tserilis adresatad Melia Gvaramias asakhelebs. Klonoba sakutar tavze arts ak miughiat. Tsarsulis praktikidan gamomdinare ki amboben rom tavaria politikuri partia amomrchevlis tsinashe sakutari identobit tsarsdges. Es mashin rotsa tavad gza momaval archevnebze ise natsionaluri mozdraobis identobas daukavshires. Chvenze veri tqis rom rodesme Naționalul mozdraobis klonobas vtilobdit an Misha Saakashvilis sakhelsvepalebuda. Machoris mis khame gobrebi ar vitsi da ar var adamiani vits gamos gaikceva aset pirdapir dasmul kitqvas. Idobul vitsakhel albat mat gulisqobda da me rogorc mousvine Nika Gvaramias da Nika Meliasats namdulat arapireben ro Mishaze upro mishuri naționalul mozdraoba gaaketon. Gamonaklisi evropuli sakartveloa 2017 cels naționaluri mozdraobidan tsasulebi dges amboben rom Saakashvili opozitsiis damartskhebis formula. Colegii ki urcheven, rom tu amomrchevlis ndoba da gamarjvebas urt Saakashvilis gaimijnon da miskan sruliad damoukidebulebi gaxtnen. Pasakvirvelia Europol Sakartvelosats gulisqmobs, ubralot me minda mas utkhra ro tavad aris is Bidzina Ivanishvilitan martskhis formula, qvela vints წარუმატებლობას მიაღწია, თქვათ, Saakashvilitan დაპირისპირების გამო, ეს იყო არა Saakashvilitan დაპირისპირების გამო, არამედ Saakashvilitan არასაკმარისი დაპირისპირების გამო და თუ რომელიმე პოლიტიკური პარტია სურს წარმატების მიღწევა და ბიძინა ივანიშვილის დამარცხება, მან რეალურად უნდა შეასრულოს ქართველი ხალხის დაკვეთა, მოიმსახუროს პროპორციული სისტემის ინტერესებს და იყოს Saakashvilisგან სრულიად დამოუკიდებელი. Saakashvilis არც რჩევა და არც გზავნილები აინტერესებთ ლელოში, ოპოზიციურ გამარჯვებაზე და კოალიციაზე. Ყველა საუბრობს, თუმცა არის თუ არა ყოფილი სახელისუფლებო გუნდი, ყოფილი ბანკირების პარტიისთვის წითელი ხაზი, ამას არ აკონკრეტებენ. Ფიქრობთ მხოლოდ ლელოს წარმატებაზე ახლა. Დანარჩენი არჩევნებში არაფერი არ გვაინტერესებს. Დანარჩენი რელევანტური იქნება არჩევნების შემდეგ, როდესაც თქვენთან ერთად ნახავთ. Და ოქს და იმას ხალხმა ვისამდო ეს ქვეყანა.
Ყველა ის ოპოზიციური პარტია, ვინც ალტერნატიული ფრონტის შექმნაზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობის კლონია მართველი გუნდისთვისაც. Ქართულ ოცნებაში ოპონენტების მცდელობებს და სტრატეგიებს კრახს უწინასწარმეტყველებენ. Nu vi vor auzi tu acnaguli smobia, scoate șoris. Zura bișulit, guaramiat, acnaguli smobia, albat, leilot, stă cu el, vin sa ubrops alternativul pronti șecune. Vede să-ți dai ingra naționalului Mudraoba. Nu ger ca ich licea de egonatru, ornațile, ca ich o povede, sinam vileci, ca ich o beornațile. Ai am nangrevima. Taiți că sahla nadiroba, vin met gaineți lebda, ai activitatea în rasați harda ce era cu ea, s-a zugat de obicei, erti națiile. Realul, erti aderti, potențial, rasați acum, matuis, esaris, ai da hurul, tut meti procent, ispargilepsi, vin met, ca dacă ce au stau iskin sabans. Beti, schoașe s-a zleb logo, ubrau tu opoziția sa, tu te-ai namdulat agara. Oponente bi sa hali strategia, hali arari sars parlament, istaunj domaristui, spiruali canon de veligan mertavs, rom opoziții s realuri zrahobi s-a zugat de obicei, didi hania cargadicis. Michel Saakashvili calgat istorie națională moderovis anatomias, amitom mengoni amashi masuna vendut. Iaberashvili da Ugulava. Și am de gheață cu istorie care e națională moderovă. Strategia amashi mi-a xugat sute de gurgamoi, codar am bebi, codar. Დაშლილი ერთობის შემდეგ არც ის არის გამორიცხული, რომ სააკაშვილის პარტიიდან წამოსულებმა გზა ისევ ერთმანეთს დაუკავშირონ.